მამისათა და ძისათა და სრულისაწმინდისათა ჩვენთან არსებენ. ცოტა გაგახარდა, გაგაძლიეროთ მაღალმა ღმერთმა. და ჩვენ წავიკითხეთ სახარება, რომელიც არის ერთ-ერთი განსაკუთრებული იგავი ქრისტეს მიერ ნათქვა მიგებთა შორის. გამოვიდაო კაცია იგავს ყობა, მაცხოვარი გამოვიდა თესლარი და მიმოაბნია თესლი. ზოგი თესლი დავარდაო გზაზე და მოვიდნენ ფრინველები, ორნები და აკენკეს ეს თესლი. ზოგი თესლი კი დავარდა კლდოვან ადგილზე, გაიდგა ფესვი, მაგრამ როგორც კი მზემ დაანათა, დააწყუნა, გახმა აღმოცენებული ნაყოფი. ზოგი თესლი დავარდა ეკალბარდებში და ეკალბარდებში და ფესვი გაიდგა, მაგრამ როგორც კი ცოტა ცადა გაზრდა, ეკალბარდებმა მოაშთეს ის. ხოლო ზოგი თესლი კი დავარდა ოხიერ მიწაზე, ანუ გაყოხიარებული, ანუ დამუშავებულ მიწაზე და გამოიღო ნაყოფი 100 წილი. ნუ მეორე מחარებელი ამბობს, ზოგმა 30 გამოიღო, ზოგმა 50, ზოგმა 100. ნუ ამას არა აქვს ხა ესეთი პრინციპული მნიშვნელობა. და შემდგომ ეს არის ერთ-ერთი იგავი, რომელსაც თავად გამარტავს მაცხოვარი თუ რას ნიშნავს ეს იგავი. თუმცა მოციქულები ეკითხებიან, თუ რას ნიშნავს ეს იგავი, უფალი ბრძანებს, რომ თესვარი ეს არის ღმერთი. ხოლო თესლი ეს არის ღვთის სიტყვა. ღმერთმა მოაბნია ღვთის სიტყვა ადამიანებზე და გზაზე დავარდნილი კაკალი ეს არის ის ადამიანები, რომლებიც არანაირი ფესვი არ გაიდგეს. ჩვენი ანდაზა არის ერთი ქართული ანდაზა, ერთ ყურში გაიგო და მეორეში გაუშვა. ესე გაიგონა ერთ ყურში და მეორეში გაუშვა. არაფერი მოვიდა, გაიგონა ურის ეგრეთ წოდებული ბარაბანი თუ რა თქვია შეირხა, მოვიდა ეშმაკი და ეს ყველაფერი წაიღო, ანუ მოვიდა ყვაყორნები და აკენკეს. არაფერი არ დარჩა მისგან. მასში არ დარჩა არაფერი. მეორე ნაწილი, რომელიც კლდოვან ადგილზე დავარდნილი თესლი, ეს არის ადამიანთა ეს ნაწილი, რომელსაც მოეწონათ, ნახე ფესვი გაიდგა. მოეწონათ ეს რა კარგიაო, ღმერთი, რა კარგია ღვთის სიტყვა, ეკლესია, ეკლესიური ცხოვრება, ყველაფერი კარგია. მაგრამ როგორც კი მზემ დააწყუნაო, გახმა მაშინო. მზის დაწყუნება კი განსასწრელი ნიშნავს. როგორც კი პატარა განსასწრელი მოვიდა, მაშინე დაავიწყდა ღვთის სიტყვაც, ქრისტე ღმერთიც, წმინდანებიც, ყველაფერი თავარია, რომ აი განსასწრელში თვითონ საკუთარ ტყავის გაფრთხილების მიმართულებით ცდილობს წასვლას ამ დროს ადამიანი. ეს ნაწილი საზოგადოების. შემდეგი ნაწილი საზოგადოების ეს არის ადამიანთა ჯგუფი, აი შემდეგი თესლი, რომელიც ეკალბარდებში ჩავარდნილი კაკალი. ეს არის ადამიანები, იქაც ფესვი გაიდგა, ნახეთ, მათაც მოეწონათ. ეს ფესვი გაიდგა, მაგრამ ეკალბარდებმა მოარტეს. ეკალბარდები კი ამ სოფლიური საზრუნავებია. ბაზარში სიარული, ყანაში სიარული ბატონო, ვენახში, აქ ბაზარში და ყანაზე სიარული კი არ არის გზავდი, მაგრამ ბუდის რა უნდა ვაკეთოთ, რომ ღმერთი არ უნდა ამოვაგდოთ ჩვენი ცხოვრებიდან და ღვთის მორჩილები ცხოვრება რომ არ უნდა ამოვაგდოთ ჩვენი ცხოვრების წესიდან. აი ამაზეა საუბარი. და სწორედ ამ სოფლიურმა საზრუნავებმა მოაშთო ღვთის სიტყვა მასში. ხოლო ზოგიერთი თესლი კი დავარდა ოხიერ მიწაზე და გამოიღო ნაყოფი. მე მინდა კითხვა დავსვა. რომელზედაც პასუხისთვის კი არ გისვამ კითხვას, პასუხი ყველა ვიცით. როგორ ფიქრობთ? საზოგადოების რაოდენობის პროცენტულად ოხიერი მიწა რამდენია? არ გინდათ პასუხი, მე მგონი ყველა ხვდებით. ეს არის მცირე ნაწილი. არანაირი დიდი ნაწილი ღვთის სიტყვის მსმენელი და ღვთის სიტყვის დამახსოვრებელი და ასე მაცხოვრებელი არ არის. ჩვენ რო ასე ვიყოთ, ღვთის ოხიერი მიწა რო ვიყოთ, ჩვენ მგონიარო ასე კი არ იქნებოდა. ჩვენ უკეთესად ვიქნებოდით. მაგრამ რადგან ჩვენი თავარი, ნახეთ, თუ იმეს ეჭვ გვეპარება რომ ეს ასე არ არის, მაშინ აი ძალიან ლოკალურად აი ვთქვათ 20-30 ოჯახი და გადათვალეთ და თქვენი გონებით შეადარეთ რომელი კატეგორიაში რამდენი შედის. ღვთის სიტყვით მაცხოვრებელი რამდენი არის? ძალიან მცირე, მეგობრებო, ძალიან მცირე. სამწუხარო რეალობა სწორედ ეს არის და ეს არის ჩვენი პრობლემა, ერის პრობლემა და ადამიანის პრობლემაც. პრობლემა ის არის კიდე რომ გელაპარაკება, თავი ქრისტიანი გონია. რომ არ არის ქრისტიანი, ეს ხო ერთი პრობლემაა.
მაგრამ რო გონია თავი, აი რომ არ არის ქრისტიანის გამოსწორებადია, მაგრამ თავი რო გონია ქრისტიანი, ამის გამოსწორება შეუძლებელია უკვე. ერთი წმინდა მამა ამბობს, თუ გამახსენდა ზუსტად ეს სიტყვები, ძალიან ადვილიაო, ასწავლო ცხოველსო, ძალიან ადვილი ასწავლო გაუნათლებელსო, მაგრამ თითქმის შეუძლებელი ასწავლო უგნურს, რომელიც მასწავლებელი გახდა. მასწავლებელი მე პედაგოგზე კი არ არის უარყოფით, არ თვითონ რო გონია რომ პედაგოგია, ან პედაგოგზე კი არა, ლაპარაკი ახლა უშუალო პიტარმისულობით კი არ არის შემოძვიფასებო. ადამიანთა აი ჯგუფი რომელსაც ქრისტიანი რო გონია, თავი ძალიან რთულია მათ ასწავლო ქრისტიანობა. თუ გონია და თან შენ გასწავლი. შენ გასწავლენ დღეს საზოგადოებაში. მოდი ერთ წინადადები დავაკონკრეტე და მორჩა. საზოგადოებაში საკმაოდ დიდი ნაწილია ისეთი, ვისაც გვარამია უფრო დიდი ქრისტიანი გონია, ვიდრე მიტროპოლიტის შიო მუჯი. საკმაოდ დიდი ნაწილია საზოგადოებაში ასეთი ადამიანები, ვისაც გვარამია უფრო ქრისტიანი გონია. ამიტომ ასეთი აზროვნების მქონე შეიძლება უკვე აღარ ექვემდებარება ჩემი აზრით გამოკეთებას. თუ კი გზნობს ადამიანი, რომ არ არის ქრისტიანი, თუ კი გზნობს ადამიანი, რომ არ არის მოხიერი მიწა იმის გამოსწორება კი ძალიან ადვილია. ადვილი არ არის, მაგრამ შესაძლებელია. გაგაძლიეროთ მაღალმა ღმერთმა. რას ნიშნავს აი კიდე ნეკალბარდები მინდა გამგიმარტოთ ჩემო მეგობრებო, შეძლებს დაგვარა. ამ სოფლიური საზრუნავები აშტობს ღვთის სიტყვას ადამიანში. დღევანდელი გავში სანათქვამი და მაცხოვარი სწორედ ასე განმარტავს. ჩვენ რო გავათენ, აი რას გვასწავლის წმინდა წერილი და ეკლესიის სწავლება რა არის? რო გაახილე თვალი, პირველად მადლობდე ღმერთს. სანამ გადმოხვალ ლოგინიდან პიჯვარი გადაიწერეო, დილის ლოცვებში წაიკითხეთ აბა თავი და პირველი წინადადება როგორ იწყება. მადლობდე ღმერთს და ლოცვები თქვი და ისე დაიწყე შენი საქმეები. საღამოს მადლობდე ღმერთს, ლოცვა თქვი და ისე დაიძინე. ძალიან მარტივია, ძალიან მარტივი შესრულებელია. ჩვენ როგორ ვაკეთებთ, აბა რა უმეტესობა როგორ ვაკეთებს. საღამოს ჩავთავ ტელევიზორს, მადლობთ ამ სიმბილწის ტელევიზორებს, რომ შეგვიძლია მათი ყურება. მერე ტვინები გვაქვს გარეული, ანერეულებული, ეს რა მომხდარა, ის ყოფილა, ასე ყოფილა, ვეჩხუბებით ოჯახის წევრებს, ან ოჯახის წევრები გვეჩხუბიან, ორივე ერთად ვეჩხუბობთ, დავობთ, კამათობთ ერთმანეთში, მერე ვიძინებთ და მერე გვიყვირს, რატო გვაქვს წნევები, რატო გვაქვს გულის პრიალი, გვიყვირს ეს ყველაფერი. მერე დილით რო ავდექით, იმაზე კი არ ვფიქრობთ, რომ ღმერთს მადლობა შევწინოთ და მადლიერები დავიწყოთ დილა და გავუღიმოთ. თუნდაც განსასწრებელს, ამაზე კი არ ვფიქრობ. ვარ დაბოღმილები, გაბოროტებულები, ამ ქვეყანას აეშველება, იმ ეზობებს აღარ უაეშველება და მე რო გავდივართ გარეთ, ეს უარყოფი და დატვირთულები ვერც თუ ხვდებით, რომ ასე ვცხოვრობთ. ჩვენ ამას ვერ ვხვდებით, რომ ასე ვართ უკვე და ძალიან მართული მასა ვართ. აი რაღაცა მასა ვართ, რომელიც ისე ადვილად იმართება, როგორც აი არ ვიცი რა, ყველაზე ადვილი სამართავი, ჩემისას რა, ეს ადამიანი, ცხოველს ვერ მომართავ ისე ადვილად. ცხოველის მოთვინიერება და მომართვა უფრო რთულია და ფრინველების კიდე ვიდრე ადამიანის. თავარია უკადრებელი იკადრო. გაგაძლიეროთ მაღალმა ღმერთმა, რომ ჩვენ ყოველთვის ყოფილიყავთ, სურვილი გქონებოდეს, აი როგორ უნდა გამოვზღეთ ამ მდგომარეობიდან და ღმერთი შეწევნის გარეშე ვერაფერსაც ვერ ვიზამთ. ამიტომ პირველი რაც უნდა გაგვიჩნდეს სურვილი. მინდობა ღმერთზე, რომ დამეხმარე უფალო, რომ ვიყო პოხიერი მიწა. მე თვითონ უნდა გავხდე პოხიერი მიწა, ასე კი არა. დამეხმარე უფალო, მე არ შემიძლია დამოუკიდებლად შევძლო ეს და შენ შემეწია უფალო მასალე გზა შენსკენ მომავალი. დამეხმარე რომ შენსკენ მომავალი გზა ვისწავლო. დამეხმარე რომ ჩემში ბოროტება კი არ იყოს და სიზღი და სიძულვილი არამედ მიყვარდეს. დამეხმარე იმაში რომ როცა საღამო მოვა ეშმაკის მსახურებს და ეშმაკის მონებს და ამ სიმბილწის პროპაგანდისტებს კი არ უსმინო საათობით საღამოს. არამედ შენსკენ მოვაპყრო ჩემი გონება. დამეხმარე ამაში. დამეხმარო დილა რომ გამოვა, რომ გათენდება. მადლიერების გრძნობით, შენს მიმართ მადლიერების გრძნობით დავიწყო დღე.
დამეხმარე. აი ესეთი მიდგომა თუ გაგიჩნდება, აუცილებლად ღმერთი რაც ახლა მე ჩამოვთვალე ჩემო ძვირფასებო, ამის დამთავრებას ვერ მოვასწრებ, ღმერთი უკვე დამეხმარება. გაგახარო და გაგაზიაროთ მაღალმა ღმერთმა. დღეს ასევე არის ლუკა მახარებლის სცენების დღე, შეგწეოდეთ მის ძალდამართლით და თუ იმეს ირგვლივ იცნობთ ლუკას, შეგიძლიათ ანგელოზის დღე მიულოცოთ დღევანდელი დღე. ჩვენთან არის ღმერთი.